მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. როგორც ხედავთ, თქვენ წინაშია ტარო ზელანდიის ტარო და ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე. სიტუაციის აღწერა, როგორ განვითარდება თქვენი სიტუაცია. ნახოთ აბა. Ара информациас могвадвис Зеландис таро. Машасе, ишлеба таро схемис михедвит. 6 позициат. Даисмова 6-ი შეკითხვა. ეს შეკითხვებია: პირველი. როგორ ხედავთ ტარო ეხლა? მეორე შეკითხვა: რამდენად ხართ ჩართული არსებულ სიტუაციაში? მესამე: სიტუაციის ზეგავლენა თქვენზე. მეოთხე: საით მიყავხართ აღნიშნულ სიტუაციას? მეხუთე. არის თუ არა ეს სიტუაცია ეგრეთ წოდებული მორევი, რომელსაც ძნელად უახწევს ადამიანის თავს? მეექვსე. ტაროს რჩევა. ნახოთ აბა, რა პასუხები აქვს თქვენთვის ტაროს, ზელანდიის ტაროს. ეს არის ფსიქოლოგიური ტარო. ისე როგორც ოშო ძენ ტარო, სხვადასხვა ძალიან გავს გვანან ერთმანეთს, მაგრამ ეს მაინც უფრო განსხვავებულია. ესე იგი, როგორ ხედავთ ტარო ეხლა? პირველი. მეორე. რამდენად ხართ ჩართული არსებულ სიტუაციაში? მესამე. სიტუაციის ზეგავლენა თქვენზე? მეოთხე. მეოთხე. საით მიყავხართ აღნიშნულ სიტუაციას? მეხუთე. არის თუ არა ეს სიტუაცია ეგრეთ წოდებული მორევი, რომელსაც ძნელად თუ აღწევს ადამიანის თავს? და მეექვსე. ტაროს რჩევა თქვენთვის. აი, მინდა დაგანახოთ, როგორ გამოიყურება თემა. აი, ასეთნაირად. პირველი. როგორ ხედავთ ტარო ეხლა თქვენ მაგ სიტუაციაში? თქვენზე ძალიან აქტიურად ვიბრირებს აი ეს აღნიშნული სიტუაცია. ქლიანად ემოციებში ხართ. ფიქრობთ, როგორ წაიყვანოთ, რა მიმართულებით წაიყვანოთ ეს სიტუაცია. მხოლოდ ამაზე ფიქრობთ. და იცით, რაზე უცნებობთ, რომ როდის დამთავრდება ყველაფერი. თქვენ, რა თქმა უნდა, უფრო გინდათ თქვენ ინტერესებით წარმართოთ ეს სიტუაცია და დამთავრდეს. დამთავრდეს აი ეს სიტუაცია, რაშიც თქვენ იმყოფებით. პირდაპირ ემოციებზე მოქმედებს ეს სიტუაცია. რაღაც გაურკვევლობა, გაურკვევლობა და თქვენი, იცით რა არის, თქვენ ხედავთ თქვენს მომავალს რაღაცნაირად ბუნდოვნად. ბუნდოვნად ხედავთ, რომ რაღაცა უნდა გადაწყდეს ისე, როგორც თქვენ გინდათ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, როგორც თქვენ გინდათ. მაგრამ მეორე ვარიანტსაც განიხილავთ თქვენს გონებაში, რომ ვაი თუ აი ესე გადაწყდეს, ან აი ისე. რაღაც ორივე ვარიანტს განიხილავთ. მეორე. რამდენად ხართ ჩართული არსებულ სიტუაციაში? იცით, აქ ჩანს აი ესეთი სიტუაცია.
როგორც სამართლიანობა მოითხოვს გესმით, აი როგორც სამართლიანობა მოითხოვს, ახლა თქვენ ეს არიცით სამყარო როგორ თulis ამ სიტუაციას თქვენს მიმართ თქვენთან მიმართებაში სამართლიანოთ თუ უსამართლოთ, თქვენ გეკუთვნით ეს თუ არ გეკუთვნით გესმით, აი რაღაც აქ ისეთი სიტუაცია როგორც სამყარო ჩათვლის საჭიროდ. აბა ვნახოთ. ვნახოთ რა შანსები გაქვთ თქვენ. აქვე დავსვათ ესეთი შეკითხვა. რა შანსები გაქვთ თქვენ? თქვენ გაქვთ შანსები. თქვენ შეგიძლიათ რომ შეცვალოთ, აი აქ როიტყვენ ენერგეტიკული, ენერგოინფორმაციული სივრცე, შეცვალოთ თქვენებურად ვიზუალიზაციის პრინციპით. განეწყვეთ ამ სიტუაციის მიმართ ძალიან პოზიტიურად და აი ისე, როგორც თქვენ გინდათ. დასახეთ მიზნად კონკრეტულად რა გინდათ ამ სიტუაციიდან, რა გინდათ რომ მიიღოთ, აგრეთვე უნდა იფიქროთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენთვის. არის კი მნიშვნელოვანი თქვენთვის ეს სიტუაცია, თქვათ ისე რომ წარიმართოს თქვენ როგორც გინდათ? არის? რამდენად საჭიროა თქვენს ცხოვრებაში რომ აი ეს რაღაცა განხორციელდეს, გესმით? აი თქვენს თავს უნდა დაუსვათ აი ესეთი შეკითხვა. მესამე სიტუაციის ზეგავლენა თქვენზე. შეკითხვა მესამე, სიტუაციის ზეგავლენა თქვენზე. თქვენ ხართ მთლიანად ამ სიტუაციის ზეგავლენის ქვეშ მოხვედრილი. შეიძლება ითქვას, რომ აი პირდაპირ ამ ენერგიების მონობაში იმყოფებით. თქვენ მიზანდასახულად ცდილობთ რომ რაღაცა გაიტანოთ თქვენი, გესმით, თქვენი გაიტანოთ. და თქვენ ხართ დამოკიდებული, კიდევ გეუბნებით, იმდენად იცით რა არის, როგორც გინდათ ჩათვალეთ, თუ გინდათ დემონური ენერგიები, თუ გინდათ რაღაცა მაცდუნებელი ენერგიები. აი თქვენ რაღაცა თითქოს სპორტული ჟინი გამოძრავებთ რომ რაღაცა აი ეს უნდა მოხდეს როგორც თქვენ გინდათ, გესმით? და გამოვა კი ისე როგორც თქვენ გინდათ. აბა მოდით დავსვათ შეკითხვა. გამოვა კი ისე როგორც თქვენ გინდათ. აბა ცოტა არ იყოს, აი აქ რაღაცა რისკზედაც მიდიხართ თითქოს, აქ ისეთი სიტუაცია ჩანს რისკზე. აქ ამოვიდა ხუთიანის არკანი. ეს არის კონფლიქტი აი ამ სიტუაციასთან. წინააღმდეგობრიობა. ხომ გესმით? წინააღმდეგობრიობა. სურვილი არის დიდი, მაგრამ ბარიერიც შესაბამისად ადეკვატურად დიდია. შემდეგ მეოთხე. აი თქვენი შინაგანი მიზანდასახულობა არის ძალიან დიდი. თქვენ ნაწილობრივ აღწევთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. ვნახოთ. ძალიან დიდი ძალისხმევით, ძალიან დიდი ძალისხმევით თქვენ ცდილობთ რომ მიაღწიოთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. თქვენგან იგრძნობა იმხელა ენერგიას ხარჯავთ აი ამ თქვენს დასახულ, ამ თქვენს დასახულ გზაზე, აი ამ სიტუაციაში, აი ამ სიტუაციის სათქვენოდ წამოყვანაში, რომ ცდილობთ ყველანაირად, ყველანაირ გზებით, რომ თქვენი ინტერესებით წამოიყვანოთ ეს სიტუაცია. შემდეგ მეხუთე, აბა ვნახოთ მეხუთე, ეს არის თუ არა ეს სიტუაცია, ეგრეთ წოდებული მორევი, რომელსაც ძნელად თუ აღწევს ადამიანი თავს. არის შემოკარგო, იცით რა არის, თქვენ იმყოფებით, აი კიდევ გეუბნებით, რაღაცა ძალიან ისეთ ინტერესში რაღაც თითქოს ეჭიდებით იმას, რაც მთლიანად მაინც თქვენი არ არის. და ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს სიტუაცია იყოს თქვენი.
თქვენ ვიზუალიზაციის თქვენ თუ ჩაატარებთ ვიზუალიზაციას დღეში რამდენჯერმე არის დიდი პერსპექტივა რომ ეს სიტუაცია განვითარდეს თქვენი ინტერესების მიხედვით აი მინდა გაჩვენოთ ეს ხომ გესმით რაც ხდება აი დასკრინეთ თუ გნებავთ აი ეს არგანი ანუ სიტუაციაზე მე ხლა აქ არ განვიხილავ ორი ადამიანის ურთიერთობას არც პირად ურთიერთობას უბრალოდ რა სიტუაციასაც თქვენ შეეჭიდეთ ხო ეს იქნება საყვარელი ადამიანის თქვენს გვერდით ყოფნა დაოჯახება ამ ადამიანთან კარიერული წარმატება თუ რაც სიტუაცია რომელსაც თქვენ ცდილობთ რომ თქვენი ინტერესებით წამოიყვანოთ თქვენ თუ ვიზუალიზაციას გააკეთებს სისტემატიურად აფირმაციებს ვიზუალიზაციას თუ წარმოიდგენთ თქვენს თავს აი ამ სიტუაციაში რომ უკვე მოხდა და ამავე დროს თქვენ უნდა იყოთ დარწმუნებული რომ ეს სიტუაცია არის თქვენი გესმით აი თქვენს თავს უნდა შეეკითხოთ მე ამ სიტუაციაში მაგალითად აი როგორ ვიგრძნობ თავს უნდა შეეკითხოთ თქვენს თავს თუ პასუხი იქნება ასეთი რომ თქვენ ძალიან კარგად იქნებით და ბედნიერად იქნებით, მაშინ თქვენია სიტუაცია, გესმით? მაგრამ თუ შეკითხვაზე, როგორ ვიგრძნობ თავს ამ სიტუაციაში, თქვენ მიიღებთ ქვეცნობიერად აი ესეთ პასუხს, რომ მე ვიქნები ამ სიტუაციაში კარგად, მაგრამ აი შეიძლება ეს იყოს, გესმით? შეიძლება ეს პრობლემა იყოს. აი უკვე ამ შემთხვევაში უკვე კითხვის ნიშნები როცა გამოჩდება, ხო? თქვენს გონებაში აღნიშნული სიტუაციის მიმართ. მაშინ უკვე აქ უნდა დაფიქრდეთ, თქვენ ღირს თუ არა ბრძოლა. გესმით? ღირს თუ არა ბრძოლა. ხო, და ბოლოს მეექვსე შეკითხვა, აბა ვნახოთ, მეექვსე შეკითხვაზე ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს რჩევა. აი ზუსტად რაზედაც გესაუბრეთ, ეხლა ეს ის არის. თქვენს თავს უნდა შეეკითხოთ აღნიშნული სიტუაციიდან. თქვენ რას მიიღებთ? ბედნიერებას, უკმაყოფილებას თუ პრობლემებს? გესმით? თქვენ უკვე გარკვეული ხართ ამ სიტუაციაში, რა სიტუაციაზეც ვსაუბრობთ და აი ესეთი როგორც ტესტი, ესეთი ჩაუტარეთ თქვენს თავს, ესეთი შეკითხვები. რამდენად ბედნიერად იქნოთ თქვენ ამ სიტუაციაში თავს და თქვენკენ აუცილებლად გაგცემთ აი თქვენი ქვეცნობიერი ამ შეკითხვაზე პასუხს რომ რა პრობლემები შეიძლება წარმოიშვას რა სახის პრობლემები მისგან თქვენგან სიტუაციიდან თუ საიდან გესმით აი ამაზე ყველაფერი პასუხი გექნებათ აი ესეთი იყო ჩვენი ზელანდიის ტაროს ინფორმაცია ამ შეკითხვაზე სიტუაციის აღწერა როგორ განვითარდება თქვენი სიტუაცია პირველი შეკითხვა იყო ასეთი როგორ გხედავთ ტარო ეხლა მეორე შეკითხვა იყო რამდენად ხართ ჩართული არსებულ სიტუაციაში მესამე შეკითხვა იყო სიტუაციის ზეგავლენა თქვენზე მეოთხე შეკითხვა საით მიყავხართ აღნიშნულ სიტუაციას მეხუთე არის თუ არა ეს სიტუაცია ეგრეთ წოდებული მორევი, რომელსაც ნელა თუ აღწევს ადამიანი თავს და მეექვსე ტაროს რჩევა. ეს გაშლა ასეთნაირად გამოიყურება. ასეთნაირად გამოიყურება. და ბოლოს ამოვიღებ აი ამ გაშლის ცალკე სულ ცალკე ესე იგი ორ არკანს და შევეკითხოთ მოდით აბა რას მოგიტანთ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი აი ეს სიტუაცია რას მოგიტანთ ეს ერთი და მეორე რას მოგიტანთ თქვენ მოგიტანთ ოცნების ასრულებას. იცით რა არის, უმეტეს შემთხვევაში ახლა ტაროს არ ხსნ ვინც უყურებს, ხო? არიან უფრო გარკვეულები ამ ეზოთერულ საკითხებში. ამ ენერგოინფორმაციულ ველზე აქვთ რაღაც გარკვეული ცოდნა, მედიტაციებიც გეცოდინებათ ალბათ, ვიზუალიზაციაც უკვე ალბათ ჩემგან ნაწილობრივ, აფირმაციებიც, ხო? აი თქვენს თავზე უნდა იმუშაოთ. ნებისმიერი დასახული მიზნის მიღწევა ადამიანს შეუძლია. თავის უფალი
ღმერთი არის ჩვენში. ჩვენშია ღმერთი. რასაც დავსახავთ მიზნად, ადამიანს ის გამოსდის. თავარია, როგორ იგრძნობს თავს, აი ამ დასახულ მიზანში. ესე იგი, თავს უნდა შეეკითხოთ, ტესტი უნდა ჩაუტაროთ ესეთი. თქვენს თავს რამდენად კომფორტულად იგრძნობთ თქვენ ამ სიტუაციაში თავს. რამდენად თქვენია ეს სიტუაცია, გესმით? თუ რაღაც აბსურდულს ოცნებობთ, რა თქმა უნდა, უაზრობა ასეთ რაღაცაზე ფიქრი. მაგრამ თუ თქვენია, თუ მიღწევადია, თუ თქვენ თავს კარგად იგრძნობთ აი ამ სიტუაციაში, მაშინ უმეტეს შემთხვევაში 100% პერსპექტივა არის, რომ აგისრულდეთ ეს თქვენი ჩანაფიქრი. ასე რომ შემოკარგებო, აი ესეთი იყო ზელანდიის აროს ინფორმაცია თქვენთვის, თუ სიტუაციის აღწერა, ესე იგი სიტუაციის აღწერა, როგორ განვითარდება თქვენი სიტუაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, მოიწონეთ. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია აპლიკაციების, რომელი აპლიკაციიდანაც გინდათ იქიდან დამიმესიჯეთ და ვიდეოს არის საშუალებით გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. წინასწარ გეცოდინებათ მოცემულ მომენტში, ვთქვათ, რა მოხდება კონკრეტულ ადამიანთან, როგორ განვითარდება ურთიერთობა, ან თქვენი საქმე როგორ განვითარდება და ასე შემდეგ. იღირთ თუ არა ამ საქმის ხელის მოკიდება, დასრულება მოკიდება დიახაც და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ამ ყველაფერზე თქვენ მიიღებთ პასუხს ტაროსგან. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.